ოპერაცია ენვერის პირველი ეტაპი დასრულებულია, დაკავებულია საქართველოს 10 და რუსეთის 3 მოქალაქე, მათ ბრალა ჯაშუშობა და უცხოეთის სპეცსამსახურებთან თანამშრომლობა ედებათ. დღესვე ცნობილი ხდება, რომ ყველა ის პირი, ვინც სამინისტროში საკუთარი სურვილით გამოცხადება და ჯაშუშობას აღიარებს, პასუხისმგებლობიდან გათავისუფლდება. ვინ არიან დაკავებულთა შორის და რასაც ცხადებენ ჯაშუშობაში ბრალდებულთა ახლობლები, ნახეთ ანა გოჩაშვილის სიუჟეტში. ჩვენ გახლავართ საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს კონტრდაზვერვის დეპარტამენტიდან. შინაგან საქმეთა სამინისტროს კონტრდაზვერვის დეპარტამენტი რუსულ სადაზვერვო სამსახურთან ფარულ კავშირში ეჭვმიტანილ ათობით ადამიანს აკავებს. კონტრდაზვერვის დეპარტამენტში განმარტავენ, რომ ოპერაციის ჩატარება განაპირობა 2006 წელს ხელისუფლების მხრიდან გამოცხადებულმა ინიციატივამ, რომლის მიხედვითაც ყველა ის პირი, რომელიც გამოძიებასთან უცხო ქვეყნის სპეცსამსახურებთან თანამშრომლობას აღიარებდა, სასჯელისგან გათავისუფლდებოდა. ამის შემდგომ შინაგან საქმეთა სამინისტროს მიმართა არაერთმა ადამიანმა, რომელთა მიერ მოწოდებული ინფორმაციის ანალიზის საფუძველზე დაიგეგმა სწორედ ეს ოპერაცია. 4 წლიანი მუშაობის შემდგომ 2010 წლის ოქტომბერს წარმატებით დასრულდა ამ ოპერაციის პირველი ეტაპი. შინაგან საქმეთა სამინისტრომ სულ 13 პირი დააკავა. აქედან 4 რუსეთის მოქალაქეა, 6 საქართველოს შეიარაღებული ძალების მფრინავი, 2 ბიზნესმენი და 1 მეზღვაური და რადიოსპეციალისტი. დაკავებულებს ბრალი ჯაშუშობასა და უცხოეთის სადაზვერვო სამსახურთან თანამშრომლობაში ედებათ. რუსული საზოგადოება ოჩიზნას ხელმძღვანელი არის ვინმე ასეთი სვარჩუკი ვალერი კონსტანტინოვიჩი. სვარჩუკმა შემახვედრა საკონსულოში გონჩაროვი, არ ვიცი რა თანამდებობა ეკავა. გადარეკა მოსკოვში, ვიღაც ვიქტორ ვასილევიჩი არის ასეთიო და მომცა ტელეფონი და მითხრა, რომ მე დაურეკე და უნდა ჩახვიდე შენ მოსკოვში და გადავფრენდი მოსკოვში. შინაგან საქმეთა სამინისტრო დაკავებულ ბიზნესმენ პეტრე დევრიშაძის აღიარებით ჩვენებას ავრცელებს. ვიდეო მასალა დამონტაჟებულია და მასში პეტრე დევრიშაძე იმ სქემას შიფრავს, რის მიხედვითაც ეგრეთ წოდებული გრუს დავალებით კონკრეტულ პირებზე თვალთვალს ახორციელებდა. ასევე ვრცელდება შეიარაღებული ძალების მფრინავის აღიარებითი ჩვენებაც, რომელიც გამოძიების მტკიცებით ეგრეთ წოდებულ გრუს გადასცემდა საიდუმლო ინფორმაცია საქართველოს შეიარაღებული ძალების სამხედრო მზადყოფნისა და სამობილიზაციო რესურსების შესახებ. Поразмыслив некоторое время, я принял решение и согласился с его предложением. Во время последнего своего визита он мне передал набор кодированных слов. Кодовое слово вертолета было попугайчик. 2 попугайчика вылетели из клетки. Это значит, 2 вертолета вылетели. Но я думал, что я столько совершил, что мне прощения не будет. И разницы того, что поймают меня поздно, рано или поздно, для меня уже в последнее время не имело значения. კონტრდაზვერვის დეპარტამენტმა ჯაშუშობაში ბრალდებულთა უმრავლესობა აჭარაში დააკავა. მათ შორის ასლან აბაშიძის დროს სომხური დიასპორის ხელმძღვანელი და ახლა კომპანია სეიბოლტის დირექტორი არმენ გევორქიანი და მისი მოადგილე რუბენ შიკოიანი. ასევე ბათუმში სასტუმრო გალოგრეს ტექნიკური მენეჯერი რუსლან გალოგრე. დღეს დაკავებულების ახლობლებს მომხდარზე კომენტარის გაკეთება უჭირთ. ჩემი ქმარი, დედა, თქვენ არიცნობთ ჩემ ქმარ. ვისთან ქონდა? არავისთან, გენაცვალე არავისთან. ფიცავარ სახლიდან არ გამოდიოდა, ვის იცნობდა სადაც. წარმოუდგენელია ეხლა ეს რაც მოხდა, რა ვიცი, რა ხდება საერთოდ არ ვიცი, მართალი გითხრა, მაგრამ წარმოუდგენელია სულ ყველასთვის მეზობლებისთვის. ჯაშუშობაში ბრალდებულთა დაკავებულებს შორისაა სამშენებლო კომპანია ნიბას ერთ-ერთი მეპატრონე ბაკურ კიღურაძე. ის სამართალდამცველებმა 13 ივლისს საკუთარ ოფისთან აიყვანეს. მაშინ კომენტარს მომხდარზე შინაგან საქმეთა სამინისტროში არ აკეთებდნენ. ოჯახი კი პროგნოზების გაკეთებისგან თავს იკავებდა. ჩემთვის ყოველად გაუგებარია, მით უმეტეს ის ბრალდება, რაც წაყენებული აქვს. მას სამჯერა რომ ეს არის არ ვიცი ეხა ვინ შეიძლება ეხა ვიღაცა დაინტერესებულია რომ ესე იყოს, მაგას ეხა ხო იცით ეხა მტერი აბსოლუტურად ყველა ადამიანს ყავს და მე აბსოლუტურად აი ღრმად ვარ დარწმუნებული რომ ეს ყველაფერი ძალიან მალე გაირკვევა და ობიექტურად გაირკვევა. შინაგან საქმეთა სამინისტროს კონტრდაზვერვის დეპარტამენტი ოპერაციას სახელწოდებით ენვერი 4 წლის განმავლობაში აწარმოებდა. სულ დაკავებულია 15 პირი, აქედან 2, რომლის ვინაობასაც სამინისტროში არაკონკრეტებენ საპროცესო გარიგებით გაათავისუფლეს. ბრალის დამტკიცების შემთხვევაში დაკავებულთაგან 3-ს 5-დან 25 წლამდე თავისუფლების აღკვეთა. 10 კი სამუდამო პატიმრობა ემუქრება.